ტელეკომპანია იმედი მეგაპროექტს „ეკვავენ ვარსკვლავები“ იწყებს. აღსანიშნავია, რომ ამ სეზონზე პროექტში მონაწილეობას ფოთის თეატრის მსახიობი ჯანო იზორია მიიღებს. ჯანო არის ადამიანი, რომელსაც მრავალი როლის შეუსრულებია, როგორც ფილმებში, ასევე თეატრის სცენაზე, სადაც იგი ბოლომდე იხარჯება და იღწვის. მისი წარმატება ფოთის და ფოთელების წარმატებაცაა, ამიტომ ერთად ვუგულშემატკივრეთ და დავეხმაროთ მას გამარჯვებაში. მოგესალმებით ჩემო ფოთელებო, მე ვარ ცირკოვანი ვარსკვლავების სცენაზე, პარკეტზე, აქედან გესალმებით და მაქვს თქვენი იმედი, რომ გვერდით დამიდგებით, მხარს დამიჭერთ, მე ცოტა ვჩქარობ, ახლა იმიტომ რომ რეპეტიცია მეწყება და ამიტომ მინდა მოვასწრო უცებ ყველაფერი, ძალიან მიყვარხართ, დიდი მადლობა კურსორს, თავის ყველა შემოქმედებით ჯგუფს და დიდი მადლობა ჩემს თეატრს, დიდი მადლობა სრულიად ფოთს და ფოთელებს. გაგიმარჯოთ და თქვენი მხარდაჭერა მჭირდება. დღეს საღამოს 10 საათზე ფოთის თეატრში ჯანოს მხარდაჭერების შეკრებას აპირებენ და პროექტის ტრანსლირება პირდაპირ ეთერში დიდ ეკრანზე გაიმართება.